გოგოები ერთმანეთის პირისპირ ვითამაშებთ მოკლედ და ამ თამაშს ქვია გამოიცანი რამდენ სიმღერას ვმღერი? აა ესე მოიცა. ესე აბა თუ გამოიცნობ რამდენ სიმღერას ვმღერი? ანუ ამბავი რაში მდგომარეობს? ჩვენს მონიტორზე. ხო, ჩვენს მონიტორზე გამოჩნდება ცნობილი მომღერლის ფოტო და თქვენ და ჩვენ უნდა მოვასწროთ დასახელება 10 წამში მისი სიმღერების. რაც შეიძლება მეტი. ხო, რაც შეიძლება მეტი. უფრო მეც დასახელებ. რიგ-რიგობით ვერკინებით ერთმანეთს, ნუ რა თქმა უნდა, ეხლა გოგონები ხართ და დავიწყოთ ჩვენ. დავიწყოთ, ვნახოთ ვინ იქნება. ნახოთ მობილიზება. ნახოთ, პირველი ფოტო მონიტორზე. უი. ნინიკო, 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 ნინიკო. თქვენი სიმღერა თქვენ რო იმღერეთ ერთად. ხო, ისა, ჩაქაბული ქაფ ჩამოკარი და თათებს. კაი, შემდეგი, ისა რა ქვია? მე შესნაყალებს და მე მორჩა ტაში, ეგ არა, გონგი გაჟღერდა. სამი. გონგი გაჟღერდა. სამი სიმღერა. შემდეგი. როგორ ეს ხო არის? რა ქვია იმას? არ ვიცი, რა აღარ შენ რა სექსი არ? არა, ეგ მომღერია. არა, არა, ვაიმე დამავიწყდა. ისა რა ქვია? ყველა სახის ვეში. ნინი, ნინი და ქუჩის ბიჭები. აღარ არის. ნინი გასა და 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 ისა გავიდა 10 წამი. შავ ღვინოში ალუბლები ბანაობენ. ის რომელია მე რომ მომწონს მეორე. ესა დამისხი და მალე ვინე. ხო, ისა სიმღერის სათაური. ეგ ეგ ეგ. ორი, ორი, ვაიმე აი ბოლო ბოლო ბოლო. კაცი რაღაცაო, კაცი. ოთახში. ხო, ჩვენ ხო, სამი, სამი, რამდენი? მიდიოდა მიდიოდა. აი ეხლა კაი დროსია, დადექი. ჩემთვის ყველა ერთი სიმღერაა მაგას. იმის მაგრამ უშუალოდ წევხარ და დუქანიდან გას ერთი, ვაგონი მიქმნის მეორე, სად მიყავ ხო ეგ ვაგონი მიქმნის მეორე და რა ქვია ეს? ყველაფერი მახარებს თბილისზე სიმღერა ეგ არის სამი. აი იყო? იქ ყველაფერი მახარებს. შემდეგი. ეს უკვე გოგონებს, ხო? გოგონების ჯერია? აა ისა დამპალი ვაშლი ვიყიდე საბურაღე. კაი ეთამნა? ეთამნა კაია? ჩვენ ის როგორ არის ნიასთან ერთად მომღერის ისა ეგ ის არის. ორი მიხდი რა არის? რაღაცა ხო გავა მაგ ეს ის აი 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 და მერე ჩვენ ვარიანტ. ეგ ეგრე არ ეგ არის. ერთი სწორი პასუხი. აი, კარგი, ჩვენი ჯერია შემდეგი. აბა რომელზე იქნება ყველაზე მეტი სიმღერა? ღამე მთვარეს მივუყვებ, ღამე ისეთი ცივია. მიდი ილო გაუშვა. ძალიან ის რა ქვია იმას, რამდენი მზეა და რა სამი, სამი. ოთხი, რამდენი მზეა იყო? ხო. სამი. შემდეგ. ნუ გეჟირკებით რა, პროფესიონალები იყო ილო. რა ლამაზია. გოგონების ჯერია, გთხოვთ. ხო, ნახლე დავი ერთად იყოს და ვერ დავიისი. დღეს ხომ შენი დაბადების დღეა. ეს ეს კიდე ერთი მე შენი თამადე. ეგ. და შენს ნაყოლებს დავეძე. არა, ეგ სხვა სიმღერაა. არა, ნამდვილად მე შენს ნაყოლებს დავეძე. კი. მრავალჯარ. სხვა. მინდა რომ გავიმარჯვო. ორი ორა. საკმარისია. არა, იმიტომ რომ დაბადების დღე რო თქვი, სხვა კუპლეტი წაიმღერა თათიამ და ეგრე აპირებდი ძალიან რომ კაი იყო. ძალიან კაი იყო არა. შემდეგი ფოტო თუ შეიძლება. ბიჭო, ამათი ერთი რამე გვითხარით რა. კი, ხო, ნავში ნავში ტიტველი. აი ეგ არ ითვლება, სიმღერა ვთქვი. ისა თბილისზე რომ მღერის ბუბა კიკაბიძის სიმღერას ეგ? არ ითვლება არც ეგ. სახელები იუმორესკა. იუმორესკა ტირიფები. ვერც ერთ. ტირიფები მღერის ბესო კალანდაძის სიმღერა. იუმორესკა მოვასწარ. ვისი ჯერია ჩვენ? ჩვენ ჯერია? ჩვენი, მე მაინც მოვალ, მე მაინც კაი, აღარ ითვლება ეგ აღარ ითვლება. მოვალ. აზრი აღარ აქვს. კაი, ჩაუთვალოთ ეს რა. არა. გოგონებისთვის შემდეგი ფოტო. ეგ ყველა სიმღერა. ქუჩაში საყვარელი საფლავს ვეძებდი. ოთხი იყო ხალხო. ოთხი. აი წესად მეოთხე რა. ერთი. ლა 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 არის ყველა მაგის სიმღერა და როგორ მიხვდე? აი, ქუჩაში ერთხელ იყო, ქუჩაში ერთხელ. იები და სულიკო. სულიკო მეტი? აი ლა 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 ლა. ლა ქუჩაში ერთხელ იყო. ბიჭო ლა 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 ლულე არის ყველა. სიმღერა კონკრეტული რა ქვია ყველა კარგი, სიმღერა? ჩვენი რა ჯერია. რომელ სიმღერას ლა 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 ლულე? სამი იყო. თქვენია, თქვენია? 5-0. კი, აბა. ექვსი. შემდეგი ჩვენთვის ოღონდ ფოტო. აა რა ქვია მე ნატრება, მე გადმოცულავს ყავს მე ნატრება, ორღანი, რა ქვია, love song-ი, Love song-ი. sway song-ი, Sway song-ი. და. ბანგო. ხო. კარგი. კარგია, გოგონები. ხელები მაღლა და მაღლა ჩვენ რო მინდა ფიქთიკო? მე კი მინდა კენზო და ლექსები. კენზო, ამინდი ჰეი ჰეი DJ შონზო. ეგ სხვა არის. ეგ სხვა. დავაბრუნე. შენ უკვე მართალი ხარ, რასაც შენ ამბობ და გაკეთება მოусმინე ლექსოს. მოусმინე ლექსოს, მოусმინე ლექსოს. ნახე, ერთი სიმღერის ორი. არა, ერთი წამი გეტყვით. ერთი ვთქვით ხელები და მაღლა მაღლა, მეორე ვთქვით კენზო და ლექსენი. და მოусმინე ლექსოს. კენზო და ლექსენი, გახსოვს? კი, როგორ არა რა. კი ბატონო. ყველი დრო. ბიჭებო, ჩემი მოვემზადოთ. ლექსუსა, ჩემი ძმა. ჩვენი ფოტო. იტირე, იტირე, მე ნადრები მიყვარხარ. იგივეა. იგივეა. არ არის ეგ. იგივეა. აა, კაი, მაშინ ისა. რა ქვია? გამო ისა ქვია. გავადრონი ხდები. ეგ მშვიდობით არის სხვა უკვე. აბა ის კიდე ის არის, რა ქვია, მე პირველი. არაფერი არ არის გოჩა. პირველი რა იყო, ბიჭო, იცი რა? არაფერი არ იყო, არაფერი. მე ნატრები, აი ეს წამი. მშვიდობით და მე ნატრები მიყვარხარ შენ სხვადასხვა სიმღერაა. სხვადასხვა მე. ხო, მერე აბა ხო, სხვადასხვა ეგ ორია, ორი. ორი მარტო ილოს ეკუთვნის. ორი. გოგონები ჯერი? ლელა წურწუმიასთან ერთადაც. აი ჯოდო, სამი ვთქვი. სამი. ჩიტო კვრიტო, ჰა. ჩიტო კვრიტო. მეოთხე შეგვიძლია, მაგრამ აბა ბიჭებისთვის გამოვუშვით ერთი რამე კაი ფოტო და ბრა. აბა მიდი. ნავში ვდივარ. ეგა. მივდივარ სად? წყალი გავცურე, მიწა შევჭამე ეგ მეოთხე, მეორე, რა ქვია? ო მაია, საყვარელო მაია. ეგ სამი. Je l'ai transféré. არა, მორჩა, სამია, სამი. სამია, კაი. გოგონები ჯერი. კრანით ხელში. არა და მიყვარხარ, არა მიყვარხარ, ეგ ორი, მარტი, მარტი, როგორ მარტი, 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 სამია. გარეთ ეს მღერის მარტი. აი მარტი, მარტი. ეს არა, არა, მარტი, არა. მარტი. მარტი მოსულა, ამათ სიმღერაა. მარტი მოსულა, ხო. სამი ვთქვი, მართლა. მართლა არის მართლა. ჩემი ოჯახის ახლობელია და ვერ მოვიტყუები ამ სამი თამარი არ იკადრებს ყოველთვის. და მეგობრებო, მე მგონი უპირობოდ უპირობოდ დავმარცხდით, უშანსოდ. გაგვაცამტვერეს მიწასთან, გაგვასწორეს ჩვენმა ლამაზმა გოგონებმა. თქვენ კარგი.